მოგეც ალმებით. ეს ვიდეო არის პრედიქშენი, უბრალოდ წინა სამაჩო, იმის იქით აღარ ჩაუღრმავდეთ ნიკოლოს ესე, ნიკოლოს ისე. უბრალოდ პრედიქშენი არის გიბრალტარი საქართველო, რა თქმა უნდა, საქართველოს ვითამაშებ. Ну, მე შეგვიძლია რომ საქართველოს თამაშებს ოფიციალურად და ამხანაგური თუნდაც, რავი, რაც არ უნდა იყოს, ესე გადავიღებ მეთქი და დიახ, აგერ უკვე მეორე ირლანდიასთან ვითამაშეთ. Ну, ძალიან ცოტა დაგვაკვირდა, აი, ერთი წუთი და ზუსტი ანგარიში დაждდებოდა, იგივე თამაშის პრინციპი იყო. და ყველაფერი. მოდი ხომ ნახოთ გიბრალტარს, მოუგებს თუ არა საქართველო. Ну, მე მაქსიმალურად შევეცდები, რომ მოვაგებინო საქართველოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის პრედიქშენი, ვინც არისით, ეს არის წინა სამაჩო, ანუ დაждდება თუ არა. Ну, შეიძლება გიბრალტარმა მოგვიგოს 10-0, მაგრამ ხო ხდებით. ამ შემთხვევაში მე არაფერ შუაში არ ვარ. დონე პროფესიონალი, რა თქმა უნდა, ეხლა რომელიც მე ვარ, პესისტი არ და იყო დრო პირიქით იყო ვიდრე FIFA და მოკლედ აი ეს ჩვენი შემადგენლობა იყო. Ну, მე ვლაპარაკობდი, ალბათ თქვენ ყურადღებას აქცევდით შემადგენლობას და დავიწყოთ ზუსტად იგივე ტაქტიკით, რაც ვაისმა ითამაშა. აი, აქ ისე FIFA-ს კნოპკებით შეუტიესავით. Уф, ძალიან განელებული არის, ძალიანელია. და ნახოთ გიბრალტარს თუ მოუგებთ, საინტერესო იქნება. Уф, აქ ანანიძე კარგად წაართვა 1-1-ზე, ქვილითაია უნდა დაარტყა, დარტყმა და 1-0. 1-0 საქართველოს ნაკრებმა გაიტანა. ქვილითაიამ გახსნა ეგრევე მესამე წუთზე, დაждდება თუ არა, გაიტანს თუ არა გიორგი ქვილითაია. ამას ნახავთ, დაიწყება ჩვენი დროით 11-ზე დააკლდება 15 წუთი. გიბრალტარი საქართველო, რა თქმა უნდა, ძლივს. აი ესეთი ჯანოს იდეალური პასი 1-1-ზე. და რავი, ალბათ ნიკოლოს გამოზდის პესის თამაში. ბევრი კრიტიკა იყო ნიკოლოს, რა შვები ნიკოლოს ისე, მაგრამ დამიჯერეთ. ხო, კამერის ხედი არის იდეალური, აქ ჩარჩოსაც შეეხო 1-2 დააპატარავეო, უბრალოდ ერთს გეტყვით, ვისაც არ მოგწონთ, ნუ უყურებთ. ამაზე მეც მე ვერ დავაპატარებ, იდეალურია. Ну, აღარ გვინდა მაგაზე ლაპარაკი და გავაგზელოთ ჩვენი ნაკრები იგებს პეში. ალილუია მართლა. ანანიძე კაი პასი იყო კანკავაზე, ქვილითაია, ნახოთ რას იცავს ქვილითაია, ისო ყაზაიშვილი იქით მარცხენა მხარეს უნდა მისცეს პასი, არა, კიტეიშვილი საუკეთესო იყო ირლანდიესთან და არტყი, კაი იყო და გადარჩა. ეხლა გიბრალტარის ნაკრები ძალიან მასობრივი შეტევა არის ეხლა საქართველოს ნაკრების. აი აქ კარგი პასი იყო კიტეიშვილმა, ნუ კი ბატონო, აქ უფრო მცველმა გიბრალტარის კარგად ითამაშა, კუთხური მოაწვის საქართველოს ნაკრები. ნახოთ ოქრიაშვილი აწვის და აი აქ ნახოთ რა სიზავს ქვილითაია თავით, მაგრამ არ მივიდა ბოლომდე. თუ არ ხდები ოქრიაშვილი დაიღალა და ტრავმა არ მიუღია, ნუ ნახოთ, აქ მაინც ვათამაშეთ, რაც რეალური შემადგენლობა ზუსტად იგივე გავაკეთე. აქ ერთი პასი არის საჭირო, ისე ოქრიაშვილი ტრიალი უნდოდა აქ ეხლა ვაჭერდი, მაგრამ დააგვიანა, ვერ დატრიალდა. რავი, სრული უპირატესობა აქ იგივე იყო წინა მატჩში, ალბათ ნახეთ ჩვენ პრედიქშენზე ვანგა ვიდეო, ასე ვთქვათ. აი აქ შეცდომა დაუშვა ისე გიბრალტარმა, ზუსტად იგივე ნაკრები არის გიბრალტარის. ალბათ აჰა, ну აქაც იყო მცდელობა. მიდი, ბოლომდე ბიჭებო, უნდა მოუგოთ. ძალიან კაი. 1-0 მე 15 წუთზე მიხარია, იმედია მოვიგებთ. კვირკველია, კაშია, ხო, გრიგალავა არისო, თორე მაგასაც შევიყვანდი, ხა ვიცი, ბევრი დაწერთ. ნავალოვსკი, ყაზაიშვილი, ვაკო, ნახოთ რა სიზავს ვაკო. აქ, ну, кай მოძრაობა გააკეთა ანანიძე. Уф, ესეც კარგი იყო, ქვილითაია. აქ ერთი პასი არის საჭირო და ნახოთ, უნდა დაარტყა და 2-0. Ну, სასწაული, მოდი აღვნიშნოთ პირველი celebration. აი, ეს აღნიშნა იყო 2-0, საქართველოს ნაკრები იგებს 2-0. არ ვიცი, ალბათ დაждდება და ალბათ ბევრი გოლი გავა და ჩვენი ნაკრები გაიტანს რა. ბრაო, ბიჭებს. აქ კარგი პასი იყო ისევ ანანიძის. იმედია ანანიძე ვითამაშებს, კარგად ითამაშებს და ქვილითაიას კარგი გასროლა მარცხენა კუთხეში.
Ну, განმეორებით, რატომაც არა, დაუტყვეთ ნაკრების გოლით. Уф, кай იყო, კარგი იყო. Имедия PES 2021-ში კიდე უფრო реальный გახდება ჩვენ ნაკრების სახეები, ну 1-2-ის არის. Синандулиш, ხო, ну იწერება რომ ბევრმა ევროპის ჩემპიონატი დაიწყეო, მსოფლიო და ასე შემდეგ, არ ვიცი მეგობრებო, თუ დრო გამომიჩდება, აუცილებლად გადავიღებ. მაგრამ ეს ძირითადი იქნება ვანგა ვიდეო საქართველოს ნაკრებით ვითამაშებთ. ამიტომ, რა ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში დაახლოებით თავის, აი აქ ერთი ერთზე ისევ კვილითაია. Ну რა რა ხდება, რას მოესწარით? უნდა გაიტანო და რა გააკეთა? რა გააკეთა? საიდან დაფჭა მომენტი აქ, ну ანანიძე, ო თუ არ ვიცი, გაუკეთა პასი, მაგრამ ნახე და ბურთის ფიზიკა არის ძალიან რეალური, არ ვიცი ხა FIFA-ში როგორი არის, მაგრამ აი რაღაცნაირად გაიმაზა ბურთი, ანუ რეალურად რა ასე ვთქვათ. აქ მეშვიდე ნომერი, ხო, ну აქ ყაზაიშვილი ისე, ну მას სასწაულად უტევს შტურმი არის ასე ვთქვათ, რავი. და იმედია რომ ზუსტად იგივე იქნება. არ ვიცი ხა ეს შემადგენლობა იქნება თუ არა, ჩემი აზრით. Ну, რაღაც YC ექსპერიმენტებს ჩაატარებს. ალბათ, რავი, მეკარეც არ ამგონია. შეიძლება მაკარიძეს კაი პრესა აქვს და იმსახურებს. თამაშს ისევ კიტეიშვილი დარტყმა და კაი იყო კიტეიშვილი. ზუსტად ირლანდიასთან ძალიან აქტიურად თამაშობდა. აქაც ნახე. Ну, სად დარტყა, მაგრამ კაი იყო. დარტყმაში ჩაგვეთვალა რა. Ну, хо. Нахот акет ра ხდება. Варвиц. Кашия. Ара, Гибралтари. Расгავს არვიც. Ра, ну, ვიტყოდი რაღაცას, მაგრამ просто თქვენ გცემთ პატივს, ცენზურას ვიცავ. თქვენს ოჯახის წევრებს, თქვენ, რავი, ყველა აბსოლუტურად, რომ მინდა რომ თამამად უყუროთ ხოლმე ტელევიზორში და არა როგორც ქართულ YouTube-ზე, ქართულ წუმპეში, ასჯერ გავიმეორებ, სანამ არ გამოსწორდება, რომ იგინებიან, просто, რა ვიცი, მოუწოდებ ყველა YouTuber-ს, რომ თავი შეიკავონ. Ну, შეიძლება ვიღაცამ ან თვითონ მაგათმა თქვან, ვისი რა საქმე არისო, რასაც მინდა იმას ვიზაო, მაგრამ მართებული უფრო და სწორი და უფრო ყურებადი, ну, кай იქნება. მე გულისხმობ ცოტა დიდ მაყურებელს, თორე პატარებს უსწორდებათ. პატარები ყოველთვის უყურებენ, კიდიათ, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ დიდმაც რო გისმინოთ და უყუროთ თქვენ ვიდეოებს, დაიცავით ცენზურა. ჩემი მოწოდება არის ყველა ქართულ YouTuber-ს უწოდებ. აი აქ შეტევა არის გიბრალტარის დარტყმა და ლორია, GG, ბრავო ლორია, კაი ბიჭი ხარ. კანკავა, ნახოთ კანკავა რას იზავს, ყაზაიშვილი, ну ყაზაიშვილი ცოტა გაიქეცი, კარგია, ну აქ წაართვა, ცოტა მოეშვა საქართველოს ნაკრები, როგორც ყოველთვის. Ну თუ ვიტანთ ხოლმე, ცოტა პაუზას გააკეთეს, მე ისევ შეუტევს ხოლმე. Ну ეს ლოგიკური არის, ხდება ხოლმე დიდ ფეხბურთში. მასე ყაზაიშვილი პასი არის საჭირო ქვილითაიაზე, კარგია. აი აქ ეხსნება კარგად ყაზაიშვილი ბოლომდე. Ну კამერამ რა ქნა, კამერას დაეძინა, ალბათ გიბრალტარის ოპერატორი არის, ჩაეძინა. ეგრევე ანანიძე ვნახოთ, პასი არის საჭირო, ქვილითაია, შორიდან დარტყმას აზრი არ აქვს, სრულმოძრაობა კაი იქნება. კი ბატონო, ვაკოს კაი დარტყმა აქვს, მაგრამ დაბლოკა ცველმა გიბრალტარის მოთამაშემ. კაი პრესინგია. ქვილითაია ისევ, აქ პასი არის საჭირო, დარტყმა და კაი იყო, აი სულ მცირედ, აი ახლაზე ასდა. მოკლედ დუბლი შეასრულა ქვილითაიამ პირველ ტაიმში. დაждდება თუ არა პირველ ტაიმში, ну, გიორგი გაიტანს თუ არა ორ გოლს, ნახავთ ამას დაახლოებით. ეს ვიდეო იწერება პირველ საათზე, დაახლოებით, რა ვიცი, 6 საათში, ხო? მეორე ტაიმი, ნახოთ რა იქნება. 6 საათზე მეტი, უფრო სწორედ, ეხა არ მინდა ვინმე მაგაზე გამომეკიდოს. ანანიძე ისევ ქვილითაია. ო, აქ რაღაცა დაძაბეს. აა, ну აი ხა რასაც ვაკვირდები, ალბათ ხედავთ გიბრალტარს დაცვაში აქვს, ანუ დაწეული აქვს და მოდი ჩვენ
ну იყოს აი მოდი შეუტიოთ აჰა აუწიეთ და აი ხან შეიძლება შემიცვალოს ანუ გუნდის შეტევა კიტეიშვილი ოქრიაშვილი ნახოთ ოქრი რას იზავს ოქრი წინ მიიწევს ბრავო ოქრი ბოლომდე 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 უნდა დაარტყა მაგის დედას დარტყმა და კუთხურია ბიჭო რას ბლოკავს ის ვინაა ჩემ ბრავო მაგრამ იბლოკება რა ა არისო კუთხური საოჩი ვერ დაარტყა კარგად აქ ჭიდაობასავით იყო გიბრალტარი ცოტა გამოფხიზლდა კიტეიშვილი აა პასი გააკეთა ნუ არა და არ დამიჭერია პასისთვის ანანიძე ჯანო ჯანო ოხ ფიზიკა ფიზიკა არა და ტექნიკურია ეს ბიჭი ну შესაძლოა დაბადების დღე ქონდა რამოდენიმე დღის წინ ულოცავ ჯანოს ყველაფერს საუკეთესოს ნაკლები ტრავმა ჯანო დარტყმა და აცდა ისე ნუ არ ვიცი რა ბრავ სუპერ თამაშია სუპერ თამაშია ну წინაზე просто ევროპის ჩემპიონატზე ვითომ რა ну აქ თამაშობდით იმედია ახაც სინამდვილეში გავა და კოსოვოსთან თუ არსები წავაგეთ და გამოხმაურება იყო სასწაული მაგრამ იმ დროს არ იყო ეს ვანგა ვიდეო და აი ეს უკვე ვანგა ვიდეო არის უფრო თავისუფლად თამაშობ იმიტომ რომ პრედიქშენია შეიძლება ეხა გიბრალტარმა უცბად 3 გოლი გაგვიტანოს ну სწორ რა აქ ნიკოლოს ვერ მოთხოვთ აქ არის უბრალოდ მარტივად რო შევხედოთ დაждდება თუ არა მეტი არაფერი დაждდება თუ არა სიტყვა პრედიქშენიც ამას გეუნებოთ აქ კიტეიშვილი ყველგან არის მშრომელი ბიჭია კარგია აი აქ რა ხდება ერთი პასი ლორია ლორი გამო кайია кайია кай კაცია ერთი პასი საჭირო იყო და კარგი პასი გააკეთა ოქრიაშვილი ნახოთ რა სიზას უნდა გაამწავოს ოქრი ბოლომდე ბიჭო რა აჰ გადავიდა ძალიან რეალურია სიმულატორი არის რაღაც ასპექტებში როგორც მე FIFA-ს გულშემატკივარი უფრო ჩვენი კონტენტი არის FIFA რა თქმა უნდა მაგრამ PES-შიც აი რაღაც ისეთი მომენტები აი მგონია რომ რეალურ ფეგურს უყურებ რა და ბრაო PES რა თქმა უნდა დიდი უდიდესი პროგრესი განახორციელა PES 2019 იყო საშინელება ნაგავი იყო ერთ თამაშსაც ვერ ვითამაშებდი და აქ უკვე თავარ ჩვენს ნიკოლოს 31-ის YouTube არხზე რამდენი თამაში უკვე ვითამაშდა ანუ ეს იმას ნიშნავს რომ გამოასწორეს აქ ანანიძე 1-1-ზე უნდა დაარტყა ჯანო დარტყმა და მეკარე ბრაო და 3-0 ფილითაიამ ჰეტრიკი შეასრულა ბრაო ფილითაიას აი ეს უკვე მესმის ეს უკვე ჩვენი ნაკრებია ну წინაზეც კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ერთი წუთი დაგვაკლა იქ პენალი დაგვინიშნა და ირლანდიამ შეგვისრულა და ზუსტად იგივე მომენტი იყო სინამდვილეში ის ახალი ბიჭი ბრაიტონში რო თამაშობს რა ვიცი კინაღამ გოლი გაგვიტანა ბოლოს ისე გაიქცეს ჩვენებს რომ რა ვიცი 3-0 იმედია თუნდაც ეს ანგარიში დასრულდეს გასვლაზე რატომაც არა და გავაგზელოთ რა ხდება აქ 68 წუთი არის ну ჩართული მაქვს 10 წუთიანი მეტი არ საჭიროებს ახაც ერთი პასი ისევ ქვილითაია ну ქვილითაია სახე გააძლო ასე ვთქვათ აჰა გიბრალტარმა ეგრევე აწია გვიტევს ანუ ხედავთ დაბლა ინდიკატორზე რომ გააწითლა და უკვე დიდი შანსია რომ კიდე გაუტანოთ რა. აქ რა ხდება? ძალიან დაბნეული არის გიბრალტარი და რა ხდება? ანუ ცვლილება არ არის. მოდი ცვლილება გავაკეთოთ რატომაც არა. მე არ ვაკეთებ ხოლმე ამ ვანგა ვიდეოებზე პრედიქშენებზე, მაგრამ რადგან საქართველოს ნაკრებია, გავაკეთოთ აქ კიდე ქვილითაია დარტყმა და გადარჩა, მოდი. ხო, ну, ეს ვინა ოქრიაშვილი დაიღა და ახაც ზუსტად იგივე მერებაშვილი გამოვიყვანოთ. ბატონო. აი, აი, როგორ თქვა, გავს მეთქი, მაგრამ აი, აი ჯანდაბას რაღაცით გავს. ალბათ აღნაგობთ ხო, ну მაღალია და ასე შემდეგ. აა კიტეიშვილი, ნახოთ რა სიზავს კიტეიშვილი. კარგია, მერებაშვილი, ოხ, кай მოძრაობა იყო, ქვილითაია დარტყმა და 4-0. ну პოკერი შეასრულა ქვილითაიამ, ბრაო.
უკომენტაროთ, უკომენტაროთ. დადგა ჩვენი დრო და სინამდვილეში შესაძლოა და გადაუაროს საქართველოს ნაკრებმა გიბრალტარს. ნახოთ, ნახოთ. იმედია მართლა ამ ანგარიშით მოიგებს. 0-4 გასვლაზე იგებს. აი, კარგად წაართვა. მერებაშვილის ბრწყინვალე გარღვევა, მერე პასი და ნუ ასისტი ჩაიწერა გიორგი მერებაშვილმა. ნუ დავიწყოთ აქ ეს მეორე გამეორება აღარ არის საჭირო. 76 წუთი 0-4. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დონე არის ჩართული პროფესიონალი. ყოველთვის პროფესიონალს ვითამაშებ, იმიტომ რომ ძალიან რთულია, რა ვიცი. ზოგადად პეში. Ну и цитро FIFA-ში ბოლო დონეს თამაშობ. რა ხდება? კაკაბაძე. ну ცოტა გარისკა, მე-4-ე წუთი არის და ალბათ რავი, მე-5-ეზეც იფიქრებს ნაკრები, ნახოთ, ფილითაია. პასი იყო საჭირო და ი ბატონო. აი აქ ერთი პასი არის კიდე, კიტეიშვილი, ნახოთ, კიტეიშვილს ეკუთვნის დარტყმა და 5-0. 5-0 უკვე. ვაუ, ვაუ. ფუტბოლი უკვე გაფარჩაკდა, ასე ვთქვათ. გიბრალტარი აქ რა აღნიშნა არის? აჰა, მოდი კიდე იმე გამოვიყვანოთ. ან ჯანო გავიყვანოთ, ნუ ჩაკვეტაზე არ არის. და მოდი გვილია შემოვიყვანოთ. გვილიას გონი, აუ, რა შეახტა ჩემ? მაიამი ბიჩი გაიჩთა, ხო, დუმები ხონდა. ო, ну ეს ცოტა დასახვეწია, იმიტომ კაცები ძალიან რაღაც სქელი არის ფიზიკა. ან დახვეწავენ. მაგასაც გვილია გამოდის, თუ არ ვწდები ტრავა აქ, თუ არ ვწდები შეიძლება იყოს. 0-5. აი კიდე ამერია სისრაფე, სისრაფე არის R1-ზე და FIFA-ში არის error-ზე და კიდე ამერია, მაგრამ არ აღვშვის მივეჩვევი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ძალიან რთული არის როცა FIFA-ს თამაშობ სულ. მერე პეს რო თამაშობ, აქ სხვადასხვა კნოპკა არის. შეიძლება ვიღაცამ დამიწეროს, გადაადგილეო, მაგრამ ნუ ძალიან ჩალიჩი უნდა. ო, მოკლედ, რა ვიცი, გიბრალტარი ნადგურდება და იმედია, სინამდვილეშიც დაждდება. რატომაც არა 5-0-საც მოუგებთ თუ მოინდომეს ბიჭებმა, რა თქმა უნდა, აქ კაშია ცდება, არა გამოასწორა თავის შეცდომა, 1 წუთი დარჩა. Ну, ცდილობს რაღაცას, რომ აჰა, ეს ბოლო. არა. ო, აი დარტყმა? არა, პირველი დარტყმა იყო თუ არ ვწდები. 3 წუთი დაამატა, 3 წუთი და კუთხურშამ, არა, კუთხური არისო, რაღაც ისეთი მოძრაობა გააკეთეს, რომ მე გონა კუთხურს აწუდნენ, ისე ქვილითაია, ძალიან ჯანზეა. ფოთაშორის FIFA-შიც რო გავაკეთე რეიტინგები Ultimate-ში, აქ ვილია ნახოთ დარტყმა და აცდა. ო, გურტი სადავარდა, ესე მეღა, ესეც რეალური არის. FIFA-ში არ არის, რო უტყავ მაყურებელში იკარგება გურტი და აქ მეღა ზევით არის. ნუ აქ გვილია შეიძლება რომ გაიტანა, კაი დარტყმა იყო. და რომელი წუთია, მაინტერესებს. აჰა, 1 წუთი დარჩა, ნუ 3 ცვლილება გააკეთა გიბრალტარმა. და იცი. აჰა, აი აქ 1-1-ზე, ნახოთ რა სიზავს. ბოლო წუთებში მაგა ვერაფერი, უკვე გადაცდა. და დასრულდა, დასრულდა, მეგობრებო. საქართველოს ნაკრებმა გაიმარჯვა 5-0 და დაწერეთ კომენტარებში, დაждდება თუ არა ეს ანგარიში და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, დალაიქეთ. მოკლედ, შემდეგი ჩვენი ნაკრები როცა ითამაშებს, აუცილებლად გადავიღებ predictions, ასე ვთქვათ, ვანგა ვიდეოს და დაждდება თუ არა ეს ანგარიში. აბა, კარგად.